იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. სად არის ის თოვლის ბაბუა ამდენი ხანი გოგო, ა? ჯერ ერთი თოვლის ბაბუა არა და თოვლის პაპა, მიშიკო. არ მინდა რა ეს შენი მინი სეპარატიზმი რა, გეხვეწები ეხა რა. სად არიან თქო გეუბნები, გავიდა, შესრულდა სადაც. აი მოვა უკვე რა, მოვა, მაგრამ რაც მე მაგათ გამოძახებაზე ვიწვალე. 10 კომპანიაში დავრეკე და ყველა თოვლის ბაბუა იყო დაკავებული, არ გვყავს საერთოდო და მერე ბოლოს ერთი საათის წინ დამირეკა ერთ-ერთმა კომპანიამ, რომ გათავისუფლდა ერთი თოვლის ბაბუაო და თუ გინდა გამოუშვებო და მოვა უკვე. ხო მოვა. კი, აი წუთი წუთზე უნდა მოვიდეს. კი. მამ, გემართლია. ისა, მამ. გახედე. მობრძანდით! ისა, ბოდიში, ქალბატონო, სათამაშოს ვერ პოულობ საკუთარ სად დადეთ? ლიფტის გვერდზე დევს. ა, ლიფტის გვერდზე? აქ ჩამოკიდე, მამე, ო, კაი. სად არის ლიფტის გვერდზე? არც მარჯვნიდან, არც მარცხნიდან, სოჩიკებიც ამოვთხარე. ამდენი ფაქტი არ მიძებნია რა ჯანდაბაა. ა, всё, всё, ვიპოვე, აი აქ არის. მოიცა? всё. ესე იგი ეს არის. მოდი მე. всё, შემოვდივარ. ჰო ჰო ჰო. ჰო ჰო ვიპოვი და მამი. შემოვდგი ფეხი წყალოვდეთ ღმერთი ვაიმე რა ლამაზი თოვლის ბაბუა მოვიდა შენ. როგორ ახარ ჩემო მეგობარო რო იცოდე მე შენ რამდენი სათამაშოები მოგიტანე მოიცადე? მოდი აი ხა მოგცე მე შენ კარგი რაღაცეები მოგცე. აი გემოვნე. მითი აი ეს შენ. ვა. აქ კიდევ უამრავი სათამაშო. ჰო აბა გილოცავთ. დამდეგ 2026 წელს ყოფილიყო ყვავის დოვლათის ბარაქის მომტანი, ჩემი ფეხი ყოფილიყოს კეთილი ამ ოჯახში და ყველაფერი სიკეთე, სიხარული დაგმედებოდეთ, ჩემო პატარა ანგელოზო. აი, რა მოისუნთქე, ერთი წუთი, გაჩერდი, გაჩერდი. შეგეშალა მისამართი ძმაო. ხო ხედავ რო აქ მოსული ვარ უკვე სანტა. აიმე. რა ხდება გამაგები? მე მგონი მეორე კომპანიამაც გამოუშვა თოვლის ბაბუა და იმედია ათივე არ მოვა. აი, იმედია ათივე არ მოვა. შეგეშალა ძმაო. ერთი წუთი ძმაო, რა მისამართი შეგეშალა, კაცო, ბოდიში. დიახ. ბოტკოველი 13, მეოთხე სადარბაზო, მეორე სართული, მარჯვნივ. მარცხნივ ლიფტით. კი ბატონო. ჩემი ხო ჩემი და კი ბატონო. არა ძმაო, რა შემეშალა, აქ ვარ. გილოცავთ, აი, ორი თოვლის აბა ბაბუა. ყოფილიყოს ეს წელი ჩემო მოგიტანე საჩუქრები, ჩემო პატარა მეგობარო. რა საჩუქრები ბიჭო, გამოდი მეთქი, აქ შეგეშალა ძმაო, მისამართი, ჩემი მისამართი აგერ არ ვარ სანტა ხო მიყურებ, მოვედი აქ. რომ მოხვედრა მობოდა ჰოუ ჰოუ კი არა. დგევარ აქა და ვაკეთებ საქმეს მუშაობ, ხო რა შემომივა. მეც მუშაობ, ჩემო ძმაო, ადამიანი ისა ბავშვია. ფიომ რა ვალახაცე. მოიცადე, ორი თოვლის ბაბუა მოვიდა? ისა მა. არა, ჩემო პატარა დაიმახსოვრე, ორი თოვლის ბაბუა არ არსებობს. ერთადერთი და ნამდვილი თოვლის ბაბუა ვარ მე და შენთვის მოტანილი მაქვს. ის გააკეთე ო აი. გამოდი ბიჭო ერთ წუთი გარეჩე. ისა. მე მამე. კაცო, აგერ ვილაპარაკ რა. გამოდი, ბავშვი აქ ვერ გელაპარაკე, გამოდი ერთ წამი. დაჯექი მე. გადი ჰა. მოდი აი, ერთი წამი. შემოვლენ გადი ერთი ეხლა. წუთი რა გინდა? მოდი ერთ წამი, გამოდი. მიშიკო. მე რა ვიცი. მე რამდენჯერ გითხარი ბიჭო, ჩემი მისამართია მეთქი, გეუბნები და მაინც შენსაც აგრძელებ აქ ჰოუ ჰოუ რა გინდა ბიჭო ბოლო ბოლო. ჩემო ხო გაჩემ, ჩემი მისამართი. რაში მაინტერესებს ბიჭო რომ აჩემ რომ მოხვედი ძმაო აქ რომ დაგხვდა უკვე სანტა ხო უნდა მიხვდე რომ შენი ადგილი ესე იგი მე რა ვიცოდი, ვინ დახვდებოდა ადამიანმა დამირეკა, გადავდე საქმე. რა საქმე გადადე მუშაობ ძმაო პურის ფული არის ჩემი მე ვაქ ჩემი პურის ფული არა გაგიღო ფეხებზე ვის შენ ჩემი შენ ბიჭო დახოცეს. რა გავაკეთო რო დახოცეს აიმე, გადი და გააშალე. რა გავაშალო რა რა ჩამგასულა ჯერ მაგათი. დახოცეს ერთმანეთი. რატო გააშველე, გადი ბიჭო. რატო უნდა გავაშველო მე ის ხო არ ვარ. შენ გეშინია მე მგონი. გოგო რა მხელები არიან? მოდი და ნუ შეგეშინე ორი ამხელა მუწუკი თოვლის ბაბუა რო ჩხუბობს. ვაიმე არ ვიცი, შემოიყვანე, ეხლა გაიხედე. არა უკაცრავად რა გეხვეწებით ახლა რა ბავშვი დაისტრესა ძმაო ორი თოვლის ბაბუა და ჩხუბობთ და რა ხდება კაცო გამაგებინე რა. всё всё всё. გაიკეთე ძმაო წვერი რა არის ეგ კაი კაი ძმაო ეხლა გაუგებრობა და ერთი წამი წვერი გაიკეთე. ის გავიკეთებ კაცო ყველაფერს გავისწორებ. ბავშვს ეგონა თოვლის ბაბუა ბიჭო. კიდევ გილოცავთ. აბა ჩემო პატარა მოდი ეხა შენ ჩემთან. მოდი აქ დაჯექი. ლექსები მომიყევი, აბა როგორც ვიცი შენ ჩემთვის ლექსები გაქვს მომზადებული. ამას როგორ ჩემო პატარა მოდი ლექსები რა გაიგათლა მაგრამ ჰოუ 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 რა გინდა ბიჭო შენ რა გინდა მეთქი ბიჭო შენ ბოლო ბოლო გამაგე აბა რა პაროდიებს მიკეთებ ბიჭო აქ ჩემთან გითხარი მუშაობ ძმაო და მაცადე ხო? ბიჭო ეგრე მეც ვმუშაობ ძმაო და შენ ნორმალურ ბიჭო რა ხდება ბავშვია არ დამესტრესო ბავშვია. რა ხდება? რა არის? ირმები დააბიქე, დაანგრიეს ყველაფერი. დალეწეს გარეთ ყველაფერი, რა ხდება? კაი, არ გვინდა ჩხუბი გეხვეწებით რა. აიმე. აბა რანაირი რა ქალ, ერთადერთი და განუმეორებელი სანტა ვარ მე? შენ ბიჭო, რითი მსჯობი ხარ გამაგები რა თქმა უნდა. რითი რამდენ შაურმას ჭამ? რა ნიში 10 შაურმა ვჭამ, მერე? არ მე. ღვინოს რამდენს სვა? რამდენცაც შენ გინდა, 10 ლიტრას დავლევ. ხინკალს რამდენს ჭამ? 120. მერე სანტა კი არა ღორი ხარ ჩვეულებრივი და ბიჭო, ბავშვი. კარგი, ერთი წამი, ბიჭო, ბავშვთან ბავშვია, ბიჭო. დაანგრა ბავშვობა. ერთი წამი, ბიჭო, რა შენ ბიჭო, შენ მოგცემ ღორს ბიჭო მე. შენ ბიჭო. ისა. ოჰო, არ შეგეშიდეს ჩემო ფერი, არა. აი. ხო, ესე რანაირი სანტა კი არა ჩვეულებრივ დედმაროზი ხარ. კარგით, ბიჭო. მე ვარ ბიჭო დედმაროზი? არც სანტა ხარ, არც დედმაროზი არა ხარ, ძმა, ვაფშე რა გინდა, წადი ხაჭაპური ლობიანი გამოაწყვი, აკეთე შენი საქმე. რას დადიხარ ამ სანტას, ძმაო? მიხედე რა. რა გინდა, ხაჭაპურსაც გამოვაცხო თავის დროზე და ესე ყველაფერს გავაკეთებ. ბიჭო, არ არის ეს. ჰო აი, ჩემო პატარა ამ საჩუქარს არ მიაქციე ყურადღება, აგერ ჩემთვის ეს ყველაფერი არის ჩემთვის. მომისმინე თოვლის ბაბუამ მოგიტანა საჩუქრები. ჩემო მეგობარო, ამას არ დაუჯერ ვარაფერი, ეს ნამდვილი თოვლის ბაბუა არ არის. კარგით. სიმართლე, სიმართლე. ერთადერთი და განუმეორებელი თოვლის ბაბუა ვარ მე. როგორ თუ არა ვარ თუ. არ არის ეს მართლა ვიღაც ნამდვილი ფუტკუნაბიძია ყოფილა. კაი არ იტირა რა. ეს არის გაკეთებული საქმე რა. გაიგეთ შესუქანა. მიდი და ბავშვი დააწყე როგორც კი არა, ჩემო ფერი, მოდი ჩემი სათამაშოების მამი, აი მეც მოგიტანე შენ ყველაფერი. ზელატოსი აიღე შენ. კი, ზელატოსს კიდე მოგიტანე. მე ნამდვილი თოვლის ბაბუა არა. კიდე მაქვს, აი. აი მეორე აი ეს ზელატოსი. შენ ჭამე რამდენიც გინდა. და შენ რა გონია, ჩემო პატარა? ეს ნამდვილი თოვლის ბაბუა გონია, არც ეს არა. ვაიმე დედა. მე მოძირე ერთი წუთი აბა, ის ხელი რატო შეახვა, შენ ბიჭო, შენ რა ამაგებენ ნახე რა ხდება. დედა, რატო ჩხუბობ ეს სანტები? აი ერთი წამი მამი, არ ვიცი. რა გჭირთ ბიჭო თქვენ გამაგებია? ჩემი დედა. რა გჭირთ ბიჭო თქვენ? დაისტრესა ბიჭო ბავშვი, რა გჭირთ მომისმინე ბიჭო, გადაგდურია ძმაო, შენი ბავშვი მაინც გაიგებს სიმართლეს და ჯობია ეხლავე იცოდეს და ნუ მიშინე შენ კიდე შენ არაფერი დე, არაფერი. ვახ ჩემი, აუ ბიჭო მართლა მაგრა მომი აუ აიმე დედა დედა აუ, ბოდიში. დედა დედა ვაი ვაი. აუ რა უქენი ბიჭო? აუ არ მინდოდა. გადასუ ბავშვი. გამოდი, გამოდი, ადექი. რა უქენი? მოდი მოდი გათაშე. არ უყურო დე. ჩამილურჯდება გიხვეწებით, ცივი გექნებათ რამე. რა აუ არ არის მინდოდა ზედმეტი მომივიდა აუ ბოდიში რა მეგობარო. მართლა დედას რა გვაჩხუბებს? არ მინდა არც ანტ არ მოდი იცი რა ვქნათ. პრაზნიკების მეტი რა გვაქვს ქართველებს? მოდი გავიყოთ. ის ახლით ახალ წელს მე ვიქნები სანტა, ძველით ახალ წელს შენი ბოდიში რა მართლა არ გეცმა. ეს ძველით ახალ წელს რატო უნდა ვიყო მაინდა-მაინც რაღაც. ბიჭო არა ისა ძველითაც მე ვიქნებოდი, მაგრამ ძველით ახალ წელს როგორც ყოველთვის რაჭაში მინდა ისევ რო შევხვდე რა ჩემთან, იმიტომ რომ რაჭაში ბიჭო სხვანაირია ძველით ახალი წელი რა. იცი რა არის? ბიჭო, იქ სხვა სიყვარულია ბიჭო რაღაცნაირად ვაფშე რა. როგორ რაღაცა იცი, როგორ რაღაცა იცი ისა. ბიჭო, იქ რომ მოდის თოვლი, რომ დიდი ფიფქები რომ მოდის, სახლში ბუხარი, ვიჩინა, ბებია ჩემი ლობიანებს გამოაცხობს. ალიკია გადმოვა ბიჭო, ჩემი ბავშვობის მეგობარი ანზორი გამოვა, იქ ატყდება სიყვარული ბიჭო, იქ ატყდება ბედი. ჩემი სამოთხე რა, არა ძმაო, წავედი რა მე მართლა იქეთ უნდა შევხვდე ძველით ახალ წელს და მაგიტო ვერ ვიქნები რა. წამიყვანე თუ ძმა ხარ. გიხვეწები რა იქნება? რა ვიჩინა, რა ალიკა, რა ანზორა, ერთი რა ლობიანი? რა ლობიანი, რა მოგენატრა. ძველით ახალ წელს სამოთხეში თუ ყოფილხარ. ანზორა სახლში წამოდი ძმაო, წამოდი მე შენ იქ, მე შენ ადგილას ქალბატონო, ერთი ორი დღე ვერ აგივარ. ვაიმე, დაგიბრუნებთ ორ დღეში ანზორას რა ვიჩინა გონია, იცი? მიშიკო! რა ვქნა, რა ვიჩინაო რა. მიშიკო! ვიჩინაო ქალო! იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.